Ura არის ამის მიზეზი ერთი მხრივ ეს არის რაღაცა ძალიან დიდი კეთი მრაზეც ისაუბრა კულტურული ველის რაღაცაერი პრობლემურობა სისტემურად სისტემური პრობლემა და ზოგადად კონცეფციის არარსებობა თუ საით მივდივართ აი განათლების ფილოსოფია მიზანი თუ რა რა გზა აქვს გასავლელი საქართველოს და როგორ უნდა გაიაროს ეს გზა რა არის ასე ვთქვათ ამოცანა ამ საზოგადოების ამ ქვეყნის და ასეთი ამოცანა არ არსებობს ხო პრინციპში სამწუხაროდ იმიტომ რომ თუ კი ჩვენ გავიხსენებთ ისტორიას და უპირველეს ყოვლისა ალბათ გაგვახსენდება წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოება ამ ადამიანებს ჰქონდათ ძალიან გამოკვეთილი ამოცანა, ძალიან გამოკვეთილი მიზანი ერთი მხრივ პირდაპირ მნიშვნელობით რომ ქართველებს არ დავიწყებოდათ ქართული ენა, ქართული სიტყვები ისეთი აგრესიული და სისტემური რუსიფიკაციის პირობებში და პლუს წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების კონცეფცია ისევ და ისევ გულისხმობდა იმას რომ ამ ცოდნით ეროვნულობის და იდენტობის მეხსიერება ყოფილიყო გამტკიცებული. Ეს იყო მიზანი. Შესაბამისად ამას მოყვა სკოლები, ქართული სკოლები, დედაენა, რამდენი გამოცემა იაკობ გოგებაშვილისა, ხო, რამდენი ბრძოლა ცენტრთან, მაშინდელ ცენტრთან, სანქტ-პეტერბურგთან, რომ ქართულ ენაზე ყოფილიყო სწავლება და ასე შემდეგ, და ასე შემდეგ, იმიტომ რომ უმძიმესი ვითარება იყო. Მაშინაც წარმოიდგინეთ მე-19 საუკუნე, ხო, აბსოლუტური გადაგვარება. Sadat, principiul și ertim hrevico, si duhcire, da, si garibe, da, ucodin roba, da, moțhveti loba, asta e cuat, didinațilisa, masis, ho, halhis, cuat, ganatlebisagan, da, nu, codna, codrizmige, bartuli, ho, da, meorem hrevico, ragața, conformism, romasa, ziri arconda, sadat, didi cartuelebi. Mavani Arvici, Andronikashvilebi tu Baratashvilebi, Baratovebat da Andronikovebat. Iketebden gvarebs. 8 წლის ასაკში თავი ქართულის სწავლა მოიწყო. Რასაკვირველია. Ხო, აბარა, აბარა. Მაგრამ რატომ უყევი ეს ამბავი მოკლედ? Იმიტომ რომ ილიას და სხვებს ჰქონდათ მიზანი, მიზანი, კონცეფცია. Სხვათა შორის ესეთი მიზანი არსებობდა ნამდვილად 2003 წლის შემდეგ ვარდების რევოლუციის მერე, სადაც პრინციპში ქართველ ახალგაზრდას მიზანი რა იყო? Უნდა შეძლებოდა ყოფილიყო, არ მიყვარს ეს სიტყვა, ძალიან ხელოვნურია, მაგრამ კონკურენტუნარიანი სხვებთან მიმართებით, ხო? Აი, შემე ხო, აი ეს სწორედ იმ წლებში ჩავაბარა და ეს იყო უდიდესი ბედნიერება ჩვენთვის მაშინ. Რაღაცა მომავლის რწმენა ის რომ თქვა შენ ქრთამის გარეშე შეგეძლო მიდეღო განათლება და არ იყო საჭირო რომ თქვა პირობითად შენი რომელიმე ოჯახის წევრი ყოფილიყო ვინმეს ახლობელ მეგობარ ანუ 15000 დოლარი გამოიყენა. Ეს იყო ერთ-ერთი უნიშნელოვანესი ასპექტი და მეორე ისევ და ისევ ეს რომ ახალგაზრდა ადამიანი მოზარდი ბავშვი შემდეგ როდესაც უკვე შევიდოდა ამ დიდ ოკეანეში ცოდნის ყოფილიყო იმგვარი რომ არ დაჩაგრულიყო დასავლელ თანატოლთან ან არ ვიცი იმგვარ თანატოლთან რომელსაც რომელიც აი ამ ვებერთელა ზღვაში ცოდნის არ იკარგება ახლაც თბილისში და არა რეგიონებში ის რამდენიმე კერძო სკოლა რომელიც სადაც საჭირო რომ ფული კონდეს შობელს რომ ბავშვმა იმეცადინოს მათი ანუ წარმატებული სკოლა რამდენიმე ასეთი ხომ თბილისში მათ აქვთ ალბათ ეს კონცეფციები და ამოცანაც რომ ბავშვმა გაუწიოს კონკურენცია სხვებს მაგრამ რეგიონებში საჯარო სკოლებში სრული კატასტროფა ცხადია აბსოლუტურად მასიური უდიდესი და ეს იცით რა პერი ეს რა არის ხომ პრინციპში სტუდენტებიც დღეს რომ არიან სტუდენტები ხომ რამდენიმე წელიწადში ესენი მასწავლებლები გახდებიან რა ცოდნას იძლევა საჯარო სკოლა ან თუ და საჯარო დიდი სასწავლებლები იმ პირობებში სადაც ამ სახელმწიფოს განათლების სისტემას არანაირი კონცეფცია არა ანუ შენობა რომ მიზანი და კონცეფცია არ გვაქვს ახლა აბსოლუტურად არ არის